Opozitsiis politikuri upasukhismgeblobis gamo parlamentis reglamentis ცვლილება დასჭირდა. Khalkhis archevlebis boikotis shedegad miate mozavis sakanomdeblo organo ganskhvaobuli tsesebit imushaobs izrdeba ufraktsio deputatebis upleba mosileba. Რეგლამენტში შესატანი ცვლილებების დამტკიცების შემდეგ მეათე მოწვევის პარლამენტის საქმიანობაში საპარლამენტო ოპოზიცია სრულად ჩაერთვება. ცვლილების მიხედვით უფრაქციო დეპუტატები შეძლებენ წარადგინონ პარლამენტის და კომიტეტების თავმჯდომარეების მოადგილეები, რის საშუალებასაც მოქმედი რეგლამენტი არაძლევთ. კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილეზე მინიმუმ 4 დეპუტატი უნდა იყოს, ხოლო როგორც ჩანაწერში არის პროექტისა ვიცესპიკერის შემთხვევაში უნდა იყოს რომელსაც უფრო მეტი მხარდამჭერი ეყოლება ვიცესპიკერად წარდგენის პირობებში. ცვლილებების პროექტის მიხედვით 15 წუთამდე გაიზრდება საპარლამენტო დებატებში ოპოზიციის სიტყვით გამოსვლისთვის გამოყოფილი დრო. ევროპელ სოციალისტებს ჰქონდათ გარკვეული წინადადებები ჩემთან და პარლამენტის თავმჯდომარესთან შეხვედრის დროს ალეკოილისაშვილმაც დააფიქსირა წუხილი და ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება მანამდე იყო პრინციპში ეს გადაწყვეტილება უკვე მიღებული რომ დრო გამოსვლებისთვის მათ განისაზღვროთ 15 წუთი ინიციატივას მიესალმებიან საპარლამენტო ოპოზიციაში. ევროპელი სოციალისტების წევრი დავით ზილფიმიანი ამბობს, რომ ეს ცვლილებები საკანონმდებლო ცხოვრებაში მათ როლს გაზრდის. Უფრო მეტი იქნება, ასე ვთქვათ, შესაძლებლობა ოპოზიციონერი პარლამენტარებისთვის, რომ მიიღონ მონაწილეობა საპარლამენტო ცხოვრებაში. მე თანხმობა გამოვთქვი, ესე იგი, კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილეობაზე, რაც თურმე ამ რეგლამენტით არ შეიძლება. არ მგონია, რომ ბატონმა ფრიდონმა ეგ მოისურვოს. მე თვითონ ჩემთავს ვერ ვხედავ. ანუ ვიცესპიკარად. ასე რომ დარჩენილია ორი ადგილი ხო მიქაძე და ენუქიძე, შეიძლება მათ მოისურვონ. რეგლამენტში შესატანი ცვლილებების პროექტი ბიუროს ხდომაზე დღეს დარეგისტრირდა. პარლამენტი დოკუმენტს დაჩქარებული წესით განიხილავს.